ჩანაწერებზე როცა არის საუბარი, აქ უნდა გაირკვეს ის, რომ ეს არ იყო ფარული ჩანაწერი. მე ვიყავი დაბარებული მეუფეშიოს კურთხევით და არა მამა მიქაელი და მამა ანდრიას კურთხევით დაბარებული, იმიტომ რომ მათ არ აქვთ იმის შესაძლებლობა და უფლება, რომ მე დამიბარონ. რადგან იერარქიულად დიახ, ეს რაიმე ტიპის კომისია იყო, იმიტომ რომ მქონდათ მცდელობა, რომ ამ შეხვედრისთვის დაერქვათ კომისიის ხტომა, მაშინ სად არის ანუ იმას განმარტავ, რომ კომისიაზე თუნდაც კომისიის წევრი რო იყოს მამა მიქაელი და მამა ანდრია, თუ კომისიაში არ არის ეპისკოპოსი და ეპისკოპოსის კურთხევით არ არის ჩემი დაბარება, მათ არ აქვთ იმის უფლება მე დამიბარონ, იმიტომ რომ მე ვარ არქიმანდრიტი ორჯვრიანი და ისინი არიან დეკანოზები და ხა ეკლესიაში ვინც არის, ყველა მიცის ეს საეკლესიო სამართალი სტატუსით რამდენად აღმატებულია მათ სტატუსზე. ანუ მოსაყდრე შიო იყო თქვენი საპატრიარქოში დაბარების მთავარი ინიციატორი. მე მესაუბრებოდა მოსაყდრე შიო. მან დაგირეკათ? არა, მაგრამ მამა ანდრია მისი წარმომადგენელი იყო და მამა მიქაელიც მისი წარმომადგენელი იყო, მიუხედავად იმისა, რომ მამა მიქაელი პატრიარქის მდივანია, მაგრამ იმ წუთას მამა მიქაელმა დამირეკა მე და მითხრა, რომ ახლა გამოვედი მეუფეშიოსგან, მე და მამა ანდრია და ჩვენ დაგვავალა, რომ შენ გაგესაუბროთ და ხვალ პირველსაძე რომ მოხვიდე საპატრიარქოში. ამ შეხვედრას თავად მეუფეშიო არ ყოფილა. მაგრამ მე რო ჩვენ რო დავამთავრეთ საუბარი და მე უნდა წავიდე მეთქი რო უთხარი უკვე. დიახ. მაშინ მითხრა მამა მიქაელმა რომ მეუფეშიო თქვა რომ მეც თუ მოგისწარითო დაგესწრებითო. და შენ რას იზამო და მე უთხარი რახან დამთავრებული მქონდა და თან შეხვედრა მქონდა, ესე შეხვედრა მაქვს მეთქი და ნუ ეგეც პასუხიაო და ბატონო მითხრა და წამოვედი. რაც შეეხება ჩანაწერს. დიახ. მე როგორც კი მივედი, რადგან მე ვიყავი დაბარებული, საერთოდ დაბარება ეს უკვე სასჯელია. რო იბარებ, ესე იგი დამნაშავეა. ეს არ იყო ძმური შეხვედრა. ძმური შეხვედრა იქნებოდა მამა მიქაელს რო დაერეკა, მამაო შენთან საუბარი გვინდა და შეძლებ ან ტაძარში მოხვიდე ან რაღაცა, მამა მიქაელ თან მივიდოდი, იმიტომ რომ მასთან დიდი ხნის ურთიერთობა მაქვს და პატივცემ. ძალიან ბოტკოველის ხმა ისმის ყველაზე კარგად. ჩანაწერები მისი მხრიდან კეთდებოდა? არა, ხო და მაგას ვამბობ, რომ მივედი და რახან დაბარებული ვიყავი, მე ვიცოდი, რომ ჩემთვის პასუხი უნდა მოეთხოვათ რაღაცაზე. მე უფრო მეგონა რომ მიხვდით რაზეც დაგიბარეს. მე მეგონა რომ უფრო სწავლებაზე იქნებოდა. ანუ მეუფე სტეფანე 4 თვეა, უკვე 5 თვეა რომ გასული იმის შემდეგ რაც მე მწვალებელს მეძახის და ეს მე ვიცოდი რომ იცოდა მამა ანდრია ჯაღმაიძემ და მეც მინდოდა მაგისთვის მეთქვა რომ რატო არ დაიბარეთ და რატო არ უთხარით რომ მას არ აქვს იმის უფლება რომ ცხეთა-თბილისის სამღვდელოება და განიკითხოს ხმამაღლა პატრიარქის მღვდელი ხო და ერეტიკოსად რომ ჩათვალოს და ამიტომ როგორც კი მივედი მამა მიქაელს მე უთხარი მამაო მე ეს ჩვენი საუბარი უნდა ჩავიწერო მე არ ვიყავი ჩუმა დაბარებული ეს იყო ჩემი ოფიციალური დაბარება და მეც ჩაწერით ოფიციალური სახე მივეცი რომ მე მწოდნოდა რაში მდებდენ ბრალს და რაში ისა მამა მიქაელმა უთხრა მაგრამ თქვენ ეს ჩანაწერი გქონდათ შემდეგ მამა ჩავიწერე რა თქმა უნდა ეხლაც მაქვს და მამა მიქაელმა უთხრა მამა ანდრიას მამაო შენ ხო არ ჩაიწერო და ყველა ტელეფონი დადო მაგიდაზე და ჩემი ჩანაწერი იწყება მე რო უთხარი უნდა ჩავიწერო ეს არ წერია ეს ახლა სიტყვიერად უნდა მენდოს ისა და თვითონ იციან ეს არ წერია მე რო უთხარი მე ჩავთე მამა მიქაელმა რო დაიწყო მე საუბარი ანდრია ჯაღმაიძეც ამბობს რომ ანდრია ჯაღმაიძეს და ყველა ტელეფონი და როგორც ამბობენ ყოველთვის ასეთი შეხვედრები იწერება საპატრიარქოში კი ბატონო ყოველთვის იწერება და ჩანაწერი ბევრია ეხლა ნოდა მელაძე არის თქვენი გუნდის წევრი და კითხეთ მას მე არ მიმიცია აი მე
არ მიმიცია, ამ მაგრამ მე ჩანაწერი მაქვს. ჩანაწერში კარგად ჩანს შეუიარაღებელი ყურითაც, რომ თქვენი ხმა და ანდრია ჯაღმაიძის ხმა უფრო ცუდად ისმის, ანუ ეს არ არის თქვენი ტელეფონი, ან თქვენთან ახლოს მდებარე ტელეფონის ჩანაწერი. ექსპერტი არა ვარ და ამას მე გეტყვით. მესმის. მე რასაც ვარ, მე გადავიდეთ მოკლედ შინაარსობრივ ნაწილზე. სტეფანე ნახსენები არ იყო. ანუ ის რომ თქვენი, ასე ვთქვათ, ძმა, თქვენი სამწყსოს წევრი, თქვენ გამუდმებით გლანძღავთ, წვალებელს ერეტიკოს გეძახით. ამაზე პრობლემა არ ქონდა საპატრიარქოს. პრობლემა ქონდა იმაზე, რატომ იცავდით თქვენ ახალგაზრდებს წამებას, რატომ გმობდით და გარუსებას ჩვენი ქვეყნის როგორც სასურიალო, ისე საერო ცხოვრების. იქ იყო ორი საკითხი იყო. ერთი საკითხი იყო ჩემი აქტიურობა არ მოწონდათ. ბოლოდროინდელი აქტიურობა და ამ აქტიურობაში მთავრობის კრიტიკა და რუსეთის კრიტიკა იგულისხმება, მაგრამ არ უთქვამთ რომ მთავრობას რატო აკრიტიკებენ, რუსეთს რატო არ აკრიტიკებენ, მას ვერ მეტყოდნენ უბრალოდ და ეს ამის წამოწევაც უფრო მამა მიქაელმა წამოწია, იმიტომ რომ ნაცნობობიდან გამომდინარე, თორე არც ერთ მღვდელს და არც ერთ ეპისკოპოსს არ აქვს მე წამომიწიო საკითხი, რატო ხარ აქტიური? მამა მიქაელ ბოტკოველმა წამოწია ეს საკითხი, მაგრამ მაშინ რატომ დაგიბარეს იქ? ანუ ანდრია ჯაღმაიძეს აქონდა საკითხი. ხო და მეორე იყო მამა ანდრიამ წამოწია საკითხი, რომ მე თითქოს გადაუვარე მისი სიტყვებს ვამბობ თელ მცხეთა-თბილისის სამღვდელოებას. ჩვენ აქ ბუმბულს ვარჩევთო ესე? არა, ხო და ჩვენ მღვდლებს რატო შეურაცხყოფო? ეხლა მამა ანდრიას არავითარი უფლება არ აქვს პიროვნულად. მცხეთა-თბილისის სამღვდელოება ჩემგან დაიცვას და მე სხვა მღვდლებზე პასუხი მომთხოვოს. მას ამის უფლება აქვს მეუფე შიოს მეშვეობით და მეუფე შიოს პატრიარქის მეშვეობით, რომ მცხეთა-თბილისის სამღვდელოება მას დაიცვას და არა თვითონ მას. არც იერარქიულად აქვს ჩემთვის პასუხის მოთხოვნის და რადგან მან ის ჩემგან იცავდა სამღვდელოებას, რომელიც მე არ გამიკეთებია და არ გადამივლია არავისთვის, მე შევახსენე მას, რომ მეც მცხეთა-თბილისის მღვდელი ვარ და მას მე უნდა დავეცვე, რომელიც მან იცოდა და მე უთხარი შენ ხომ გააქვს იქ მოწონება გაკეთებული მეუფე სტეფანესთან და მან მითხრა ესო შემთხვევით იყოო და შემთხვევით ხომ მოусმინე მეთქი რომ მე შენი ეპარქიის მღვდელს შეურაცხყოფს. როგორ რაზი გამოვიტანე? მეუფე შიოს საამებლად დაგიბარეს თუ მეუფე შიოს კიდევ ვიღაცამ დაავალა გაერკვია თქვენთან? რატომ იყავით ასეთი აქტიური და რატომ აკრიტიკებდით მთავრობის ნაბიჯებს? მეუფე შიოს კურთხევით. მე არ ამგონია ამათმა შეთავაზეს მეუფეს ჩემი დაბარება. პირიქით, მეუფემ შეთავაზა, მეუფემ უთხრა, დაავალა. ასე მითხრეს და ასე იყო. კი ბატონო, თქვენ თვითონ ბრძანეთ, რომ მეუფე შიოსთვის პატრიარქს უნდა დაევალებინა. არის თუ არა დღეს პატრიარქი იმ დავალებული აქვს. რომ თქვენ დაებარებინეთ? არა. კურირება, მოდი ესე ვთქვათ, მცხეთა-თბილისის სამღვდელოების დაცვაც, რასაც მამა ანდრია აკეთებდა, რომ იცავდა, იქ იმ დასაცავში მეც შევდივარ. მეც უნდა დამიცვან. ანუ სხვა ეპარქიის მღვდელმთავარს არ აქვს უფლება რომ პატრიარქის მღვდელის საჯაროდ წვალებელად მესმის. მე უბრალოდ გამოაცხადოს. მე მინდა გავარკვიო თავისად არის. ვინ დაავალა? ამ შემთხვევაში მეუფესიო. მეუფეშიო. ხო. და არა პატრიარქი. პატრიარქთან არა აქვს მაგას შესათანხმებელი, ჩემთან გასაუბრება იქნება, დაბარება იქნება. მას ინდივიდუალურად დამოუკიდებლად შეუძლია თქვენი დაბარება და დასჯელი თუ იქნებოდა ეს უნდა შეეთანხმებინა. ანუ ჩემი მგლობიდან გაჩერება და ჯვრის ახსნა და რაღაცა მეუფეშიოს პატრიარქის შეთანხმების გარეშე მე ვფიქრობ არ შეუძლია, მაგრამ არ ვიცი ამის უფლებებიც არ თუ არა. თქვენ ელოდებით ასეთ სასჯელს? მე დაბარებასაც არ ველოდი. იმიტომ რომ ჩემი დაბარება იყო შეცდომა. მათი შეცდომა. სხვა დროს თუ ყოფილხართ დაბარებული? არასოდეს. მაგალითად 2012 წელს, როცა არანაკლები კრიტიკით გამოირჩეოდით მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლების წინააღმდეგ. დიახ, მე მაგალითად ოცნების მიხეილ სააკაშვილის თავრობის კრიტიკა
და მასზე გაღიზიანება უფრო მამა ანდრია ჯაღმაიძესგან გავიგე რაღაცები და იმიტომ ვიყავი. ანუ საპატრიარქოში მამა ანდრია ჯაღმაიძის გავლენაში ბრძანდებოდით? გავლენა როგორ, აი გეტყვით ახლა. საპატრიარქოში ვიყავი დაბარებული წალკიდან და პატრიარქს უნდა და პატიმრებთან ციხეშია, ცუდი ამბავიაო და პატიმრები წამეყვანა მე იქ მეცხოვრა ვინა და მე გამოვიდა რომ ზედამხედველი მე უნდა ყოფილიყავი და მე უთხარი არა ახლა მე პატიმრების ზედამხედველობას ვერ შევძები გაიცეს პოლიციაში უნდა დავრეკო წავიდა მოვიდა და ახლა ზედამხედველი ხო არა ვარ მეთქი და უარი უთხარი და იმ დღეს მამა ანდრია ჯაღმაიძეს ჰქონდა მოხსენება თუ რაოდენ საში ეს იქნებოდა 11-ის ბოლო ან 12-ის დასაწყისი რა საშინელებები ხდებოდა ციხეში ამას ამბობდა მეს გავიგე ჯაღმაიძის ადრებით კი არა ჯაღმაიძესგან გავიგე პირველად საპატრიარქოში ეპისკოპოსებს უხსნი და რა საშინელებები ხდებოდა ციხეში და იყო ძალიან აღშფოთებული მე იქ რო მეუბნები თქვენ ხო იყავით აღშფოთებული მამა მე მისგან აღშფოთი მეც მაშინ თუ იყავით აღშფოთებული ეხლა რატო არ ხართ აღშფოთებული მეთქი აი ეს უთხარი მე იმიტომ რომ ჩემთვის მოწერა უნდათ მოეწერა თითქოს რაღაცა პარტიული კურსი მალდა მე არც ერთი პარტიის მიმართებაში არ მაქვს კურსი მე ყველა პარტიას ვინც ოპოზიციაშია მას იმაღლებთ უსამართლობის წინ დიახ იმათ ხარესა ვარ და შეიძლება მათი იმედი მაქვს იმაში რომ რამენაირად ამ ქვეყანას გაიყვანენ სწორ გზაზე ერთი ასეთი კითხვა მაქვს ეს ჩანაწერი რაც თქვენ მოისმინეთ სრული ვერსიაა თუ იყო კიდე რაღაცები რაც არ მოხდა მე რაც მაქვს არა ეს სრული ვერსია არ არის იყო თუ არა იქ საუბარი იმაზე სადაც თქვენ უთხარით რომ რატომ არ დაგმეს თვითონ ახალგაზრდების ცემა დასისხლიანება წამება და რა პასუხი აქვთ ამაზე საერთოდ ეკლესია რა არის ეკლესია არის ქრისტეს სწავლება და არის საეკლესიო კანონიკა აი ამ ქრისტეს სწავლებაში და საეკლესიო კანონიკაში მე ვერ ყვევი და ჩემს უფლებებს არასოდეს არ ვაჭარბებ ამიტომ მე მამა ანდრიასთვის არ შემიძლია უთხრა შენ რატო არ დაგმე ეს მისი პოზიცია მე ხშირად ვეუბნები მამა მიქაელსაც ეს თქვენი პოზიციაა თქვენ უთხარით კიდე შენ რატომ არ ამბობ ამას მაგალითად იმის რომ გჯერა რომ არჩევნები არ გაყალბ და აქ სხვათა შორის არა მე მიიღებ ჩემგან დოკუმენტებს მე გავგზავნი მას მამტკიცებელ დოკუმენტებს როგორ გაყალბდა 2020 წელს მამა მიქაელს დაუმტკიცებ რომ არჩევნები გაყალბდა და მე ვერავის მე მღდელს თვითონ ამბობდა თქვენ თვითონ ხო თქვა მაგრამ მას ჯერა რომ არ გაყალბდა მე მჯერა რომ გაყალბდა მაგრამ ეს მჯერა თორე ამის ფაქტების წარმოქმნა მე არ შემიძლია გესმით აი ეს არ შედის ჩემ პრეროგატივაში და ჩემს უფლებებში არ შედის რომ მე რომელიმე მღდელს დაუმტკიცო რომ არჩევნები გაყალბდა კი ბატონო ამიტომ მე თქვი რომ ეს თქვენი პოზიცია მე სხვა პოზიცია მაქვს თუ დაუბარებიათ ამ ტიპის კომუნიკაციაში ან შეხვედრაზე მაგალითად მეუფე სტეფანე ან ის ადამიანები რომლებიც ასევე თქვენთან ერთად შეიძლება თქვენსავით ხმამაღლა არა მაგრამ აპროტესტებენ მთავრობის პოზიციას დიახ აი პოლიტიკურად რა თქმა უნდა არ დაუბარებიათ არც 2012-ში არც ერთი მღვდლისთვის შენიშვნა არ მიუციათ რატო აკრიტიკებდნენ მთავრობას მე არ გამიგია ეკლესიაში არასოდეს რომ მთავრობის კრიტიკა არ შეიძლება რაც მე ეკლესიაში ვარ ზვიადის დროს ერისკაცად ვიყავი მაგრამ შევარდნაძის დროს უკვე მღვდელი ვიყავი და მიშას დროს და მე არ გამიგია არ შეიძლება შევარდნაძეს გაკრიტიკება არ შეიძლება მიშას გაკრიტიკება და დღეს რატო ხდება რომ არ შეიძლება ბიძინას გაკრიტიკება ეკლესიაში არ უთქვამთ ეს ჩემთვის მაგრამ ფონი ეგ არის ფონი ამ საუბრის მიზეზი და ყველაზე მთავარი იმიტომ რომ როცა ამას რო ვერ მეტყვიან წარმოიდგინეთ 2020-ში მაქვს მე სატელევიზიო გამოსვლა ზიარების შესახებ 2020-ში ზიარებაზე და კორონას დრო რო იყო და მეუფე სტეფანები ეხლა წამოწია და ის განხილულია სინოდის წევრებსაც და იქ არ არის შეცდომა და ეხლა წამოწია და თვითონ ამბობს შეცდომით რაღაცებს და არასწორ სწავლებას ეხლა რა შუაში იყო იმით წამოწება იმიტომ რომ აი ესე პოლიტიკურად მე ვერ გამაჩუმები ამის უფლება არ აქვს ბერკეტი არ აქვს რომ მე ამიგზავნო და თქვენც როგორც ამიხსენით ისე ფრთხილობთ რომ არ შედიხართ არავის ჩემს უფლებებს მე არ ვაჭარბებ და ამიტომ ვერ გამომიჭირეს და
ზიარების თემა შემოიტანეს, ამას დავასრულებ, ზიარების თემა შემოიტანეს, რასაც მეუფე სტეფანე ამბობს, ლოცულობ, რომ სოფლიოში არ გაიგონ სხვა მართლმადიდებლებმა ეკლესიებმა, რომ ჩვენთან მღვდელმთავარი აი ასე საშინლად რო აზროვნებს და ასეთი უცოდინარი და გაუნათლებელი როა ამ საკითხის მიმართებაში. ქრისტიანული, ანუ ზიარება მეუფე სტეფანისთვის არის სწავლება ზიარების შესახებ, რა არის ზიარება და როგორ, აი ამას ისეთ რაღაცებს ამბობს, ლოცულობ, რომ სხვებმა არ გაიგონ, სირცხვილია. იქ მითხრეს მე სინოდში წარადგენსო, მე მინდა რომ არ წარადგინოს, იმიტომ რომ მე ხო ვერ გავჩუმდები და არ გავჩუმდები. ეს სწავლება და მე ვალდებული ვიქნები თუ სინოდმა მეუფე სტეფანე გაამართლა, ვალდებული ვიქნები მთელ სოფლიოს გავაგებინო, რას ამბობენ. და თქვენ მოითხოვოთ მისი განყენება? განყენება კი არა, სინოდი იქნება დამნაშავე. ეს ტრაგედია იქნება ეკლესიის. სოფლიოს წინაშე ის სწავლება თუ მიიღეს, ასაც ის ამბობს. და რა არის ასეთი სწავლება? ამას ახლა ვერ ახსნი, იმიტომ რომ ზიარების შესახებ ამბობს ისეთ რაღაცას, რომ ის არ შეიძლება ითქვას. აი მაგალითად ერთ რაღაცას გეტყვით, ადვილად გაიგებთ. ანუ რასაც მეუფე სტეფანე ამბობს, გამოდის ესეთი რაღაცა, რომ ჩემი რწმენით, ჩემი ურწმუნოებით შეიძლება ის პურა დარჩეს. და ხორცად არ იქცეს, ეს რას ნიშნავს? იცით, აი თქვენ რომ ბავშვი მითხრათ მოსანათლად, თქვენ უნდა გაარკვიოთ ის მღვდელი რამდენად მორწმუნეა და მოინათლა თუ არა თქვენი შვილი. შეძლებთ ამის გარკვევას. ვის ანათლინებთ თქვენ შვილს ეკლესიაში მიქავთ და ის მღვდელი დაცემულია, მორწმუნეა, ურწმუნოა, ვინმე დაგავალათ ამის გარკვევა, ამას როგორ არ მოვანათლინებ ეს ზუსტად? არა, თუ იცი ხო, მაგრამ თუ არ იცი და მონათლა არ იქნება მონათლული. რა თქმა უნდა იქნება. ხო და აი ამას ესეთი სწავლება შემოაქვს. ანუ სტეფანეს სწავლებებს უნდა დაველოდოთ ახლა სინოდის ხდომაზე, რომელიც ხათაშორის დიდი ხანია არ შეკრებილა და ან თვითონ უნდა დაიბარონ და ბოდიში მოახდებინოს საჯაროდ. პირადად კი არა, მე თუ პირადად დამიბარეს და პირადად მოიხადა ბოდიში, მე მაინც გავასაჯაროებ, იმიტომ რომ საჯაროდ ვარ გალანძღული და ჩემთვის ყველაფერზე უფრო მძიმე არის, როცა მე მწვალებლობას მაბრალებენ. ჩემთვის კი არა, ყველა მღვდლისთვის ესე უნდა იყოს. მე არ გამიგია რომ სწავლებაზე დაუთმეთ ქრისტიანობას და ასეთი მიყრუება, რასაც ესენი აკეთებენ. იციან მეუფე სტეფანე რომ 5 წელია არასდროს ასწავლის, 5 თვეა. და ესე მიიყრუეს და პრობლემა აღმოჩნდა ის, რომ მეუფე სტეფანე მეუფე პეტრეს ნაცვლად არის ჭყონდიდის მიტროპოლიტი, ხო? დიახ. და ამ დროს ეს ჩაიყურეს, ანუ ეკლესიაში გამოდის რომ რაც გინდა ითქვი ქრისტეზე, საშინელებები თქვი, ოღონდ არ შეეხო ბიძინას. ეს დამკვიდრდა ასეთი წესი, ასეთი მოთხოვნა. ირიბად არის ეკლესიაში. ბიძინა ახლა ამათი ქრისტე? საპატრიარქოს ქრისტე არის ბიძინა ივანიშვილი? ქრისტე არ ვიცი, მაგრამ ალბათ მამა მარჩენალი. საპატრიარქოსი არა. პატრიარქის არ არა, თქმა უნდა. პატრიარქის არა. ვისი? აი ამ შეხვედრაზე სამი სხვადასხვა კლანი ჩანს და ესწრებოდა. ერთი არის დიმიტრი შიოლაშვილის წარმომადგენელი, ვინც მამა გიორგი მამალაძე ჩაანაცვლა, მეორე არის უშუალოდ პატრიარქის მდივანი მიქაელ ბოტკოველი და მესამე და შორენას მდივანიც ასევე წარმომადგენელი უпростоრად და მესამე არის მეუფე შიოს წარმომადგენელი. ეს სამი კლანი, სამივე თქვენს წინააღმდეგ არის ახლა? ის მესამეს მე არ ვიცნობ, ვერ გეტყვით, მაგრამ იქ მამა მიქაელიც და მამა ანდრიაც ორივე იყო მეუფე შიოს წარმომადგენელი. მეუფე შიოს კურთხევით მოქმედებდნენ. პატრიარქს ხო რაღაც უფრო მამა ანდრია და მამა მიქაელი ერთი ჯგუფის წევრები არიან? არა, იმ შემთხვევაში მეუფე შიოს კურთხევით რახან მოქმედებდნენ, აქ პატრიარქი არაფერ შუაში არ არის, მეუფე შიოს კურთხევით იყო. ხალბატონი შორენა არის რამე შუაში? შორენასაც და მამა მიხაელსაც რაღაცებში მეუფე შიო განაგებს, ხო? ეს არის მოსაყდრე. ეს არ ნიშნავს იმას, რომ მეუფე შიოსია, პატრიარქის მდივანია, მაგრამ ის განაგებს, ხო, მას გაყოფილია პატრიარქმა დაავალა რაღაცები. ეს მაგისი უფლებები აქვს მას. და ახედა გამომდინარე სამივე იყო მეუფე შიოს წარმომადგენელი. მამა დოროთე, ყველა კრიტიკულ მომენტში ჩვენ ვხედავთ დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლებს საპატრიარქოში, პატრიარქის სავარძელთან დაჩოქილებს ამბორში. შეიძლება დავასრულო რაღაცა.
დიახ, რა თქმა იქ საუბარში მე შევატყვე, რომ მამა მიქაელმა რაღაცები, რასაც მე მიმზადებდნენ, არ იცოდა. არ იცოდა, რომ სტეფანე ესე მწვალებელს და მლანძღავდა. მე მგონი ისიც არ იცოდა, რომ მამა ალექსანდრე გალდავამ რო გამლანძღა და მე რაღაცა უაზრო სწავლება მოაყოლა, არც ეს იცოდა. რაღაც სახეზეც შევატყვე და დაბნეული იყო, რა ხდებოდა, ვერ მიხვდა და მე ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად შეცდომაში. გარიეს. საინტერესო.